თრიციდან ფიფქიცვივა კვირილების ხელა. ო! გიგონის კიდემ ხელა. ბოჭი ჩაიტანე თონეში. 31 დეკემბერს. ამ ჭიქით, აჰა, მე მინდა გაუმარჯოს ყველაფერს. ბავშვი ხავშეთ. რამე პრობლემა გაქვს? ვითხარი, მეგობრები ვარ. შენი წინემე ერთი ნუ მე მეგობრები. 22 საათზე. ოღონდ გამახსენეთ ვინ არის ეგნანი. ნანი ხაი. ახალი წელი შუა ქალაქში 10 წლის შემდეგ. ლუკა, არიზიდან ჩამოხვედი? ხო. რაფერი მზად. ეგ სანტრედია. ბარუდილა დელა აბადელია. იქნას რომ არ დავრჩები ესე ხოლმე. მაი. ხო აბა. აბა, იუზო ორივე თვალი მჭირდება ხო? ორი უგდესა ქართველოს თებს დალერია. Ორი, ერთი, ლუარა! ინეცე.